საქართველოს სახელმწიფო ენერგოსისტემა თანამშრომლებს 1998 2003 წლებში დაგროვილ სახელფასო დავალიანებებს აუნაზღაურებს. თანხა, რომელიც წლების განმავლობაში დაგროვდა, 3 მილიონ ლარს აღემატება. კომპანიამ 2008 წლიდან დღემდე 475 000 ლარის დავალიანება უკვე დაფარა. დაგვიანებულ ხელფასს ენერგეტიკის სამინისტროს როგორც ყოფილი, ასევე ამჟამინდელი თანამშრომლები მიიღებენ. ხელფასების გაცემის პროცესს უწყება 2013 წლამდე დაასრულებს. ნაწილი ალბათ სხვა სექტორებში საქართველოს। რამდენი წლის რეფორმების შედეგად ენერგეტიკულ სექტორს უკვე გააჩნია რესურსი, ის ძველი დავალიანებები, რომელიც გააჩნდა თავის თანამშრომლების მიმართ, მისი დაფარვა დაიწყოს და სრულად გაუსტუმროს ის ვალდებულებები დაგროვილი მრავალი წლის განმავლობაში, რომელიც გააჩნდა ენერგეტიკულ კომპანიებს. წელს ჩვენ დაახლოებით 1 მილიონ ლარს გადავიხდით ამ დარჩენილი 3 მილიონიდან. ეს არის, მინდა გითხრათ, რომ მეორე ეტაპი, ჩვენ უკვე ნახევარი მილიონი წინა წლებში გადავიხადეთ და მომდევნო ორი წლის განმავლობაში სრულად დავფარავთ ამ დავალიანებას.